გამარჯობა მეგობრებო, როგორც უკვე ვიცით, Adobe-მ რამდენიმე კვირა დაანონსა ფოტოშოპის ბეტა ვერსიაში Generative Fill-ი. და ძალიან დიდი მითქმა იყო ინტერნეტში ამის შესახებ, მაგალითად, რა როგორ მუშაობს და ასე შემდეგ. ბევრი საკმაოდ კარგად ფუთავდა ამ ყველაფერს და არავინ არ გვიჩვენებს თუ როგორი მინუსებიც აქვს, მაგალითად აი ამ პროექტს, ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე, სანამ ბეტა არის და მოდი ეს ყველაფერი მიმოვიხილოთ. ეს არხი დევია, მე ნიკა ვარ და დავიწყოთ. მოდი ეს ჩვენი ახალი პროდუქტი, გამოვცადოთ თვითონ იუთუბერებზე თუ როგორ მუშაობს და დავიწყოთ. ჩვენი პირველი მსხვერპლი გახდა თორნიკე ჰანგრიმენიდან. გადავწყვიტე რომ აი ამ ნაწილში ზვიგენის ფარფლი ჩამესვა და ამისთვის უნდა ავირჩიოთ ნებისმიერი selection tool-ი. შემდეგ მოვნიშნოთ იმ ტერიტორიას, სადაც გვინდა ზვიგენის ფარფლის ჩასმა, ვაწვევით Generative Fills და ვწერთ. ვაწვევთ ისევ Generates და ველოდებით. როგორც ხედავთ, რამდენიმე ტიპის ფარფლები შემოგთავაზა, ეს კუდის ნაწილია სავარაუდოდ და მსგავს რაღაცებს კარგად ართვეს თავს მოკლედ ჩვენი Generative Fill. გადავიდეთ შემდეგ მსხვერპლზე, ეს არის საიჭო კაცი, მახარა. და აი აქ მოდი ჩავთვალოთ, რომ არ გვინდა რომ ეს გოგო იყოს აქ. ამისთვის უბრალოდ მოვნიშნავთ ამ ქალბოტონს, ვაწვევით Generative Fills, აქ უკვე აღარაფერს უთითებთ და ვაწვევით Generates. ამის შემდეგ ფოტოშოპი ავტომატურად აი ამ ქალბოტონს გააქრებს ჩვენი ფოტოდან. მოდი ჩავთვალოთ, რომ ეს მიკროფონი ზედმეტია ამ ფოტოში და აქაც იგივე გავიმეოროთ. და თუ კარგად დააკვირდებით, Generative Fill-მა ზუსტად ისე გააქრა აქ ოფის ამოსი, რომ საერთოდ არ ეტყობა, რომ აქ რამე იყო და ამისთვის სხვა დროს უბრალოდ მეტი წვალება დაგჭირდებოდა სხვადასხვა თულების გამოყენებით. და ძალიან კარგია იმ საკითხში, რომ გვეხმარება და დროს გვიმცირებს მუშაობის. მოდი ლუკას ოქტოპუსიდან მის ახალგაზრდობას მოვარგოთ სათვალე. და უკვე ვისაუბროთ იმაზე, თუ რა შეცდომებს უშვებს Generative Fill-ი. მივიღეთ შედეგი და ნამდვილად არ არის საამაყო, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, ადამიანის იდენტობას კარგავს Generative Fill-ი, ლუკა რას და მსგავსად შეიძლება რა ვიცი. მოკლედ ნებისმიერ სამივე არჩევანში შედეგი მივიღეთ საშინელება, ზოგან თვალებიც კი გააბრუტალურა, გაანადგურა და მოკლედ ადამიანებზე რაღაცების მორგება ამ თულს ჯერჯერობით არ შეუძლია. ხოლო მოდი ვნახოთ მისი წარმოსახვის უნარი, ის გაკეთება შეუძლია თვითონ Generative Fills. მოვნიშნოთ თლიანი ფოტო, დავაწვეთ Generative Fills და დავწეროთ მაგალითად forest-ი. შედეგი არის საკმაოდ ლამაზი, ნატურალური და ამავდროულად გვაქვს სამი სხვადასხვა ვარიანტი, რომლის არჩევაც შეგვიძლია. და გარდა ამისა, ჩვენ შეგვიძლია დამატებით კიდევ მოვნიშნოთ მის შემოქმედებაში ტერიტორია და დავამატოთ კიდევ რამე, რაც მაგალითად თვლით, რომ აქ მოუხდება. თუნდაც ხის სახლი რატომაც არა. და ესეც არის მიღებული შედეგი, საკმაოდ რეალურად მოერგო გარემოს და საერთოდ არ ეტყობა, რომ აქ მსგავსი რაღაც არ იყო, შესაბამისად ძალიან კარგად მუშაობს ამ თემაშიც. და კიდევ ერთი მინუსი, რაც Generative Fills აქვს, ეს არის, რომ გარჩევადობა აქვს ძალიან დაბალი, ანუ როგორც ხედავთ, ფოტოების ხარისხი არის საკმაოდ დაბალი და მუშაობს ძალიან დაბალ რეზოლუციაში. საბოლოო ჯამში გვეშინოდეს თუ არა Generative Fill-ის. მე ვფიქრობ, რომ არა, იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ ხელსაწყო, რომელიც ისევ და ისევ ჩვენ გვეხმარება და გვიმარტივებს საქმეს. მას არ ამგონია
დიდი ხნის განმავლობაში კიდევ შეეძლოს, რომ ადამიანები ჩაანაცვლოს. შეიძლება დავუშვათ ისიც, რომ დამკვეთ შესაძლებლობა აქვს უკვე პირდაპირ ამ თულს უთხრას ეს ყველაფერი, მაგრამ ამისთვის საჭირო ის ფინანსები, რასაც ამ soft-ში გადაიხდის, ამისთვის საჭიროა ცოდნა, რომ მონიშნოს ეს ყველაფერი გააკეთოს და შემდეგ მიღებული შედეგი გადააქციოს უფრო ლამაზად და შეფუთოს. შესაბამისად, ჯერ კიდევ საჭიროები ვართ, ასე რომ არ ამგონია უნდა გვეშინოდეს. დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ, დაგვიტოვეთ თქვენი აზრი კომენტარის სახით და ნახვამდის.